ადეკვატურად მივიღებთ წყალს. შეიძლება ეს იყოს ლიმონის წვენით, შეიძლება გამოვიყენოთ წყალი მინერალური გაზგასულ მდგომარეობაში, თუ მაღალი ტემპერატურა იყო, სითხის დანაკარგი დიდია, განსაკუთრებით ხანდაზმულებში და ბავშვებში, როდესაც ჩვენ მინერალების დანაკარგიც მაღალი გვაქვს და ჩვენ აუცილებლად გვჭირდება შევსება, მაგრამ შეიძლება გამოვიყენოთ აქვე ვირუსული პრობლემების თავიდან ასაცილებლად ან იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც უკვე გაჩნდა ოჯახში. გამოიყენეთ წყალი და მარილი როგორც სადეზინფექციო, ყველაზე ადვილად ხელმისაწვდომი საშუალება. მაგალითად, ერთ ჭიქა წყალში გახსნილი ერთი კოზი მარილი უახლოვდება თავისი შემადგენლობით ფიზიოლოგიურ ხსნარს. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ ცხვირხახის გამორეცხვა გაიკეთოთ. ანუ, როდესაც დაბრუნდით სახლში, რა თქმა უნდა დავიბანეთ კარგად ხელები, დავიბანეთ პირი და აუცილებლად გამოვირეცხეთ ლორწოვანი. ეს გვაძლევს საშუალებას, თუ შემთხვევით შევიყოლეთ ოჯახში სხვადასხვა სახის ვირუსები, ბაქტერიები, მექანიკურად მოვიცილოთ, ჩამოვრეცხოთ და ამავე დროს გავანეიტრალოთ ისინი, მოვახერხოთ დეზინფექცია. მარილწყალი შეიძლება გამოვიყენოთ ჩასაწვეთებლადაც, ყელში სავლებადაც, სხვადასხვა ასაკის ადამიანებში. გამოიყენეთ ინდივიდუალური ჭურჭელი. სულაც არ გამიჯნავს ეს ოჯახის წევრებს, განსაკუთრებით ამ სეზონზე. არ არის საჭირო ყოვზის, ჩანგლის, ჭიქის გაზიარება. ახლა როგორც არასდროს ჩვენ გვჭირდება ჩვენი საკუთარი ჭურჭელი, ჩვენთვის გამოყოფილი, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ვირუსი გადადის ჰაერწვეთოვანი გზით, ჩვენი ნერწყვით, დაბინძურებული ხელებით. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მარილწყალი, ინდივიდუალური ჭურჭელი, მათი კარგად დამუშავება, სწორად შერჩეული საკვები პროდუქტები ვაგრძელებთ. სწორად მოხმარებული ნიღაბი. მე გეტყვით მთავარ შეცდომას, რომელსაც ჩვენ საზოგადოებაში უშვებენ, დააკვირდით როგორ მოძრაობს ხალხი ქუჩაში ნიღბით და შევიდა ამ თუ იმ შენობაში და მოიხსნა ნიღაბი. სრულიად საწინააღმდეგო უნდა მოიქცეთ. პირველ რიგში აუცილებლად დაათვალიერეთ ნიღაბი, რომელი მხრიდან უნდა გაიკეთოთ. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ დაფიქსირებას, მას აქვს დრეკადი მეტალის ზონარი, მავთული მარტივად, რომელიც უნდა გამოვიყენოთ ცხვირზე საფიქსაციოთ, იმისათვის რომ ეს არ დარჩეს აი ესე გახსნილი. თუ თქვენ მარტო პირზე გაქვთ ეს საფარებული, ეს იმას ნიშნავს, რომ ცხვირის ღრუდან ჰაერი შეიტანს ისევე მიკრობებს, ბაქტერიებს, ვირუსებს, როგორც პირიდან. ამიტომ მაქსიმალურად გამოიყენეთ სწორად, ანუ ნადრეკი უნდა გაკეთდეს ისე, რომ ჰერმეტულად იყოს სივრცე გამიჯნული. შემდეგ, როდესაც ჩვენ ამას ვიკეთებთ, ვიკეთებთ არა ქუჩაში, არამედ დახურულ სივრცეში. მაგალითად, სამარშრუტოში ან ავტობუსში ავდივართ. გავაჩერეთ სატრანსპორტო საშუალება, გავიკეთეთ და შემდეგ გავედით. როგორც კი ჩამოვედით, მოვიხსენით. 2 საათის განმავლობაში არის მისი გამოყენება რეკომენდებული, შემდეგ ვაგდებთ. მაგრამ თუ თქვენ სატრანსპორტო საშუალებაში უკვე გეკეთათ ეს ნიღაბი, აღარ გამოიყენოთ ეს ნიღაბი იმ ორგანიზაციაში, დაწესებულებაში, შენობაში, ოჯახში, სადაც შეხვედით. შეელიეთ ამას და გამოიყენეთ სხვა ნიღაბი. ისევე როგორც ქუჩიდან შევედით სახლში, სამსახურში, შესვლამდე, შესასვლელში გავიკეთეთ, მთელი სამუშაო პროცესი შევასრულეთ ნიღაბთან ერთად, გამოვედით და ქუჩაში, სადაც ღიაა სივრცე, ნაკლებია ინფიცირების რისკი, მოვიხსენით და გადავაგდეთ. რაც შეეხება ერთჯერად ხელსახოცებს და ცხვირსახოცებს, რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცხვირსახოცი ყოველთვის ჰქონდეს ჯიბეში, იმიტომ რომ სხვადასხვა დანიშნულებით ვიყენებთ ხოლმე. თქვენ მაგალითად პირველი დახმარების დროს მოგისმენიათ რა რეკომენდაციების დროს ვიყენებთ, მაგრამ თუ ჩვენ არჩევანს ვაკეთებთ, გამოიყენეთ ერთჯერადი ხელსახოცები. რატომ? იმიტომ რომ ყველაზე ხშირად, როგორც გითხარით, დაბინძურებული ხელებით ჩვენი ჰაერწვეთოვანი გადამდები, ასე ვთქვათ, ნაწილაკებით, ეს არის ნერწყვი, ამონახველები მასა, დაცემინების დროს წარმოქმნილი თხევადი ნაწილაკები არის გადამტანი. ამიტომ ცხვირსახოცი არ არის კარგი არჩევანი. ერთჯერადი ხელსახოცი გამოიყენეთ, ატარეთ ცველი ხელსახოცი მუდმივად იმისათვის, რომ მოახერხოთ გაწმენდა, აღარ ლაპარაკობთ დაცემინების და დახველების გზაზე, რომელიც ყველამ ვიცით, და მობილური, მე მივედი ამ თემასთან, უფროსებს გთხოვთ, არ მისცეთ ბავშვებს თქვენი მობილურები ხელში გასართობად და სათამაშოდ. გაითვალისწინეთ, როგორ ხმარობთ მობილურს, ის ძალიან ახლოს არის ჩვენს პირთან. ამიტომ დანერწყვის რისკი, დაინფიცირების რისკი ძალიან მაღალია. ამავე დროს ჩვენ ჭუჭყიანი ხელებით ვეხებით მას. შემდეგ ამას გადავცემთ ბავშვს. რეალურად ჩვენ ვირუსებს გადაულოცავთ შვილებს. თვითონ ჩვენ
მობილური აუცილებლად უნდა გავწმინდოთ რეგულარულად, არსებობს სპეციალური საწმენდები, ბოლოს და ბოლოს ჩვენ თვითონ გამოვიყენოთ სახელდახელოდ, გარწმუნდეთ, არაფერი მოუვა ტელეფონს, ისევე როგორც ნებისმიერი ეკრანი უნდა დამუშავდეს, სველი წესით დავალაგოთ სახლი და მიაქციეთ ყურადღება სახელურებს. მე დღეს ყურადღება გავამახვილე იმ ჩევებზე, რომელიც ყოველდღიურად თქვენ ტელევიზიით არგესმით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია სახელურები სველი წესით დამუშავების დროს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად შეხებადი საგანი ყველა ოჯახში, ყველა დაწესებულებაში, ამიტომ მაქსიმალური ყურადღება სახელურებთან. გამოიყენეთ ხელთათმანები, განსაკუთრებით როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობთ, როდესაც დიდ შენობებში შედიხართ, რომ მაქსიმალურად დაიცვათ თავი.